და მე მოვიკლავ თავს და საზოგადოებას დავაღრახებ ამას. მე ამას ვამბობ დათო დახუნდარიძე. შენ პირდი რომ დედიკო წამლის საქმეზე მივდივარ და აი მოვა და მედიკ მე მომაკვდავი შვილი დავტოვე თქვენი შვილების გამო და ამათ ვეჭიდავები წლებია. ანუ აი ძალიან მომრავლდეს ჩვენი გენეტიკური დაავადება. შვილები ხო ყავთ ყველას ნათესავები. ძალიან მომრავლდა. ღმერთმა ნუგნეს რომ ეს ჩემი ნათქვამი რომელიმე ხუთში ჩაგეწვდეთ. ანუ ის ქალი რას ამბობდა, ის გიჟი ქალი რო იყო, ალბათ შეიძლება გიჟად არ შემრაცხვოთ. არა, აქ იყო. სანამ ესენი განიხილავენ ყველა შვილი და მათ შორის ჩემი შვილის, რომელიც უკვე 9 წლის ხდება, ფეხს ვეღარ ადგამს, კიბეზეც ვეღარ ადის და წამალიც კი განადგურებული დედა მოდის აქ, იმაზე რა ქვია და შესვლას ითხოვს არ მაშინ უშვებენ. დადიოდა. მოვალთ და გავათენებთ ღამეს. თითოეული დედა არის განადგურებული. ხო და გადავცეთ. ღმერთს ვიკლავ არ თავზე მე ვიკლავ. ჩამოვიდეს. ამ წუთში გავაკეთებ ტელევიზიების წინ და მთელ საზოგადოებას შევხრი. გაწყნარდი რა. აი. ძალიან ცხო. ეხა რა ქენით იცი აქ რო დგეხართ, გადაეცით და შეგხვდეთ. ერთი ბავშვი შეხვდება. წამოვიდეს და რა უყვირია რა გასწია რა მზესუმზირა ხო არ მივიდივარ. შედით ვიღაცამ უთხარით მაინც. ამდენი ხანი წყნარად ვართ, ამდენი ხანი უნდა პოლიცია! პანიკაში და ეს ხალხი იხდის ხალფას! ჩამოდი! ჩამოდი!